სტუმარი ხალბატონი მარინა სარიშვილი სპორტის დამსახურებული ოსტატი, რომელიც არაერთ ჩემპიონში ძის ჩვენი ქალაქიდან. მოგვიყავით ამ გამარჯვების შესახებ. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევით სტუდიაში. პანდემიის დროს არ ქონდა საშუალება, რომ შეჯიბრებებზე ვეღლო. 2-3 წელი შეჯიბრება არ ჩატარებულა. და პირველად ჩატარდა 18 ნოემბერს ფერდოლაში ღია პირველობა. იქ მივიღეთ მონაწილეობა 4 წელი ყავდა წაყვანილი, 3 სამეული და ქალთა ორეული. სამა, ესე იგი, წვილმა აიღო პირველი ადგილი, ერთმა წვილმა მეორე ადგილი, ცოტა ერთი ილეთი შეგვეშალა, მაგრამ ეს ჩვენ გამოვასწორეთ. 9-10 დეკემბერს ჩატარდა საქართველოს პირველობა თბილისში, სადაც ისევლეთ ჩვენმა 4 წელმა მიიღო მონაწილეობა. 4-ვე პირველი ადგილი დაიკავა. ეს ყველა ბავშვის პირველი ადგილის დაკავება და ყველა მონაწილეობდა სხვადასხვა კატეგორიაში. თქვენ როგორც ვიცი 41 წლის პედაგოგი ბრძანდებით და არაერთი ჩემპიონი გამოგიზრდიათ. ზუსტად ვარცხები სადღაც 35-ის განმავლობაში წელი არ ჩავარდილო, რომ თქვენ საქართველოს ჩემპიონები არ გეჩუქებინათ. მე თვითონ ვარ წარმოვარჯიშე. 7 წელი ვმუშავე დამწყებ ჯგუფთან წარმოვარჯიშეებთან და სხვადასხვა მასწავლებელთან გადადიოდა ბავშვები, ვისაც რა სახეობაში მონაცემები ქონდა. 34 წელი ვმუშავე აკრობატიკაში. 34 წელს გამოვაში არ ჩავთვალოთ პანდემია. თითქოს არცერთი წელი არ ჩაგვიგდია სხვადასხვა კატეგორიაში, რომ ჩემპიონები არ ყოლოდა. აუცილებლად. რომელი მინიმალური ასაკი, როცა ბავშვი უნდა შემოვიდეს სტადიონში. იმიტომ რომ ვიცით, რომ რაღაც ასაკის მე რო კითხე ხდება. ეს არის დაგებულობთ ყველა საფეხბურთოს, ბევრი ჯანმრთელობის გამო ვარჯიშობს, ჯანსაღ ცხოვრებას მიყვება. იქიდან გამომდინარე წლები რო გადის, ჩვენ ვამჩნევ ბავშვს რა მონაცემები აქვს და ვაყენებთ მერე წელებში. და აქედან გამომდინარე, ხშირად ხდება ისეთი რამ, რომ ტანმოვარჯიშე ხდება ბალერინა, ან ბალერინა ხდება ტანმოვარჯიშე. რა მსგავსება და რა განსხვავება ორი სპორტის სახეობას შორის? ხალბატონი მარინა საბალეტო სკოლაში მუშაობს და გამზადებს ბალერინებს ესა ელასტიურობისთვის. მე აქ საბალეტო სკოლაში გაწელოთო პედაგოგად მუშაობ, უკვე 12 წელია თითქმის. რით განსხვავდება და რით გავს ერთმანეთს? ბალეტი უფრო ნაზი, მოქნილი, ლამაზი, სცენიერი სახეობა, ბალეტი ხელოვნება შეიძლება. ხო, სხვა სპეციფიკაა მოძრაობები. ჩვენთან აკრობატიკაში უფრო ძალისმიერი ვარჯიშებია. ტექნიკა, ხო? დიახ, ტექნიკურად თუ არ იმუშავე, ელეთი არ გამოდის. ამიტომ ყველაფერს ვასწავლეთ იმისთვის, ბავშვებს, რომ ტრავმა არ მიიღონ. და წინსულა კონდეს და მონაცემებიც კარგი კონდეს. არ გვიღალატა ჩვენმა მოსწავლეებმა, ჩვენი შრომა წალში არ ჩაპარათ, ბავშვმა იმუშავეს ძალიან კარგად და გამოაჩინეს თავისი შედეგები. არა მარტო ბავშვებმა, მოკლედ მარინა არის ისეთი შრომის მოყვარე პედაგოგი, პირადად ჩემი პედაგოგის მეც ვარჯიშობ. ერთი წუთი არ არის, რომ არ დაგაკეთებინოს ვარჯიში. არ არსებობს ეგეთი რამ. და აღარც გეზარება, მე ისეთ მოტივაციას გაძლევს, ისეთ ენერგია აქვს მუშაობის პროცესში, რომ შენ თვითონ გონი რომ შენ თვითონ აკეთებ ამ ყველაფერს და ეს არის ზუსტად ის ნიჭი, რაც თქვენ გაქვს. მე ახლეს სამსახური არის ჩემი მეორე ოჯახი. მე ამ სამსახურში უფრო დიდხანს ვარ, ვიდრე ჩემ ოჯახში. ესენი არიან თითქმის ჩემი შვილები ეგონა. ნიკო, მიკროფონი რომ ხო, ხო, უნდა მეკითხა უცხოებლად, რომ ოჯახში რამდენად მკაცრი არის მასშტაბები. და თუნდაც საკმაოდ ეს პრობლემები იქნება სწავლების პროცესით და შესაბამისად ფიქრობ რომ პატარ-პატარა სიმკაცრეები ალბათ იყოს რა და თუ ოდნავ მკაცრეა ასე რომ ის ვარ გაქვს და ეს დაკვირვის პროცესის გარდა ფილოსოფიის ხუთზე მეტი სწავლა არ უნდა იყოს ერთმანეთში იმიტომ რომ არსებობს სხვადასხვა კატეგორია იწება ჯუნიორები, ეჩიკები და სინიორები ასე ქვია საერთაშორისო პროგრამების მიხედვით და არის პატარა თანრიგები, სპეციალური წიგნია საქართველოს მასშტაბით გამოყოფილი,
მილორი მოზარდიდან იწება და ადის სპორტის ოსტატამდე. კი. ეს არის გამონგრენ მეორე მოზარდთა თამაში, ყველაზე პატარა პროგრამა. ბავშვები, რომლებიც უკვე გარეთულდებიან და შემოვიპატიჟოთ კიდევ ერთხელ. აბა მოგზანდი. შემოგზანდი და ერთი შტამპით დავის სანახაობა. მოდით, მოდით, აბა ნახოთ ახლა მეორე ნომერი. კოსმოსი განსხვავებული ასაკობრივი განსხვავებას არის როგორც მივა. მუსიკა ვინაიდან ბავშვები ვერ მოემზადდნენ და ბავშვები კომდას ხარ დავისწრეთ ჩემპიონი არ არტისტიზმი არის საჭირო, მარტო ტექნიკა არის საჭირო. გიდებში საერთაშორისო პროგრამით არტისტიზმიც საჭირო და იქ უკვე ეს უკვე გიგებში პროგრამაში. მეორე პატარა თანრიგებშია მოზერთა თანრიგში და ერთი საფეხური ძემი პირველ თანრიგშია ესენი. აი ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, აი ამ დენის რომა იხარჯება, რა თქმა უნდა, თქვენი ნიჭი და ვიდგომა ფასდება, მაგრამ სპორტ სკოლას რამდენად ექცევა ყურადღება ჩვენთან ქალაქში? ჩვენი დეპარტამენტი, სპორტის დეპარტამენტი, ცდილობს ყველანაირად რომ გვერდზეა მოგვიდგეს. რამე თუ შეჯიბრებები ტარდება საქართველოს მასშტაბით, არის ისურვებენ ძალღონეს და ყველგან გვისურვებენ და გვაფინანსებენ. ასევე მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ ფედერაციის პრეზიდენტს ბატონ გურამლოსანაძეს. ყველას მინდა მადლობა გადაუხადო, ვინც ჩვენი გვერდზეა. ჩვენ ყველანაირად ვშრომობთ იმისთვის, რომ ვასახლოთ. კი, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრს ვშრომობთ. 3 საათი ვმუშაობთ, მაგრამ ესეც საყოფი არ არის, მაგრამ ფაქტიურად დრო არ გვჭირდება იმისთვის, რომ
საინტერესოა საერთაშორისო ტურნირებისთვის როგორც შანსი აპირებთ თუ არა და სამაგულებელებს რომ გვიხსნათ. საერთაშორისო ტურნირები არის ტარდება როგორ არ ტარდება, მაგრამ პატარებში არ ტარდება. ტარდება დიდებში. ესენი რო გადავლიან ალბათ დიდ პროგრამაში, რა თქმა უნდა, ამის იმედი მაქვს. ალბათ მივიღებთ მონაწილეობა. ალბათ საკრებადები თუ გყავთ. ადრესი მაგრამ გითხრა პავდა. ახლა იშვიათად არ მოდიან იმდენად. უფრო ტამაჯის შესახეობაში მიდიან. ჩვენი ტამაჯის შესახეობაა, მაგრამ ოთხი სახეობა ჩვენთან: ბატოტი, სპორტული ტამაჯი, სპორტული აკრობატიკა და მხატვრული ტამაჯი. ამიტომ უფრო სპორტულ ტამაჯისთან მიემაგრებიან ბავშვები. სხვადასხვა არა მარტო პროფესიონალებს ზრდით, არამედ მოთხოვნა მოყვარულებისთვის. აი გავრცელებულია სპორტსკოლა, იმდენი მოყვარული ბავშვი გადის. ეს რისი მანიშნებელია, იყო ადრე ეს შემთხვევა თუ არა? ადრე არის ამდენი კატეგორია ბავშვები. ადრე ძალიან ცოტანი იყვნენ და ამიტომ ამბობენ რომ ჯანმრთელობისთვის უფრო შემოვიდა გეტყვით 2012 წელში რომ ნიჭიერებში გამოვიყვანეთ ბავშვები ჩვენი ქალთა სამეული აკრობუმი იმის მერე ნელ-ნელა შემოზავდა ბავშვების კატეგორია მონაცემებით რაც აჩვენეს სხვადასხვა სახეობაში და ტელევიზიაში გაჟღერდა იმის მერე მოვიდნენ და ბევრი ძალიან ბევრი ბავშვია, даже შეიძლება ნემსიცერ ჩაგდრუნდნენ ბავშვია და ბავშვი. ეს მარინა, ეს კვერეს ტენდენცია თუ არსებობს? აი მაგალითად ბიზნეს სირკი ვიცი ყველა, ხოლმე სირკის ფოლეი, ამბობენ ეს ეტალონები არიან. აწესებენ თუ არა ეს ზე აკრობატიკის მაგალითები? ეს ტენდენცია აკრობატიკა არის თითქმის სირკის დონე საშუალებელი ვარჯიშები. ბევრი კუპატიჟებს ცირკშიც მონაწილეობისთვის, ბევრი კუპატიჟებს სტუდიები როს სცენაზე გამოვიდეთ და რა ვიცი, ყველა გვეპატიჟება. ხახდები? ხახდებით, კი. ვაჰ, ეს სახელწოდ გამიგონდა, რომ ხახმა დაინახოს საერთოდ საქართველოსი და აჭარაში რო არსებობს სამთელი სპორტის სახეობა და კომენტარი მარინა, რა სიცხეებს გეკნობთ ხოლმე, სად გიწევენ ხოლმე გამოსვლებისთვის და სახელწოდ რა გაქვს დაგეგმილი? ხალხს ძალიან ბევრს უნდა ჩვენი მოპატიჟება, მაგრამ ველოდები ძალიან. გვიწევს უფრო დენზეს თეატრში, გვიწევს ცირკის არენაზე. კომერციული ფანტაზიით ფასდება ეს ყველაფერი. თუ ისე გიწევს. ფასდება. ფასდება. ახალ წელს რას გეკმაქვს? მთავარ მოედანზე თუ გეკნებათ კონცერტი? ახალ წელს გვაქვს წლის ბოლო თავდება ახლა ჩვენთან სამსახურში და ტარდება სპეციალური თათვილი, სადაც გამოაჩენენ საუკეთესო სპორტსმენებს, საუკეთესო მწვრთნელებს და იქ ვაკეთებთ მხატვრულები და სპორტული აკრობატები გახსნას. იმ არენაზე ჯერჯერობით შეიძლება ჩვენ რა მოვიდა ეს მოგვიგანდით კარგი დაწყებისთვის. ასაკი 4 წლიდან მეტ. მაქსიმალური ნუ მიიღია 14 წლის ბავშვი, აი აკრობუმი რო იყო ნიჭიერებში 14 წლიდან მიიღე ეს ბავშვი და გამოაჩინა ეს ისე. მე მაქვს ასე ხაბატონ მარინა. დავიდე და მივაზრე პირასე სამჯერ. როგორ არ გაქვს? იგი მე სამომავლო მე აკრობატული ნომრებით მივესალმების მაყურებელს. და სამომავლო გეგმები რა გაქვს? სამომავლო გეგმებს უფრო ჩვენ ველოდებით კალენდარს. კალენდარის მიხედვით განსაზღვრავთ გეგმებს, იმიტომ რომ იანვრის თვიდან ველოდებით საქართველოდან კალენდარს და იქიდან დავაწესებ რა შეჯიბრებებს შეიძლება წასვლა. ფინანსების ბავშვებს წარმატებები მინდა გისურვოთ, ხაბატონ მარინა ასევე თქვენ და ველოდებით თქვენგან ბევრს საინტერესო სიახლეს. ჯანსაღი ცხოვრების წესი, აკრობატიკა, ვარჯიში და თქმა უნდა კარგია, თუმცა რა შემეცნების ნაცნობს უნდა ვიცხეთ? განსაკუთრებით ვარჯიში, ხო? სხეულის ვარჯიშზე. თქვენ დაგემსახურებით. აბატონებით, არმატებებით, საჭიროებით, უამრავ ჯილდოს და გეოდების ამენტას კარგაზანდებოდით. კარგაზანდებოდით. არმატებები. მე ისე ხალხო ეს აიგნების შეჩევის პროცესი ხშირ შემთხვევაში არის რთული და დამოკიდებული. მეკითხებით აზრს ყო ადამიანებს. ხშირ შემთხვევაში ვითვალისწინებთ მათ გამოცდილებას, თუმცა გავსაც შეჩეული წიგნი ხშირ შემთხვევაში ასამართლებს ჩვენს ძილებს. მითუმეტეს რომ არსებობს რაღაც კონკრეტული რეცეპტი თუ როგორ უნდა შევარჩიოთ კარგად წასაკითხი წიგნი, ალბათ მეთანხმებით. რა თქმა უნდა. მითუმეტეს ახლა ახალი წლის პერიოდი მოდის, ზამთრის არდადეგები მოდის და გრძელ ზამთრის ხომებს დასმულებული ვარ რომ კარგი წიგნი ალბათ ძალიან მოხდებოდა.
ჩვენ არ დადეგებისთვის. ჩვენ შეგვიძლია სტუმრად მოვიწვიოთ. კიდე დავამატებს თანავ სტუმრად მოვიწვიოთ, ხათაშორის უსაყვარლესი მაღაზია იყო ეს ფიგნები ბაზრში და იყო ბაღნიშნა. ზუსტად შევდიოდი და მარიდა ირაკეს მეკითხა, დაიხა ამ განწყობაზე ვარ და რომელ ხიზს მიჩევს მეტი. და ეხლა მოვიწვიოთ სტუდიაში ჩვენი სტუმრები, საუბრობები ძალიან სწორად შემასმადლები და ყოველთვის ვიყავი ხმაყოფილი. ირაკი ნაცვლად შემოგვიერთდა დღეს. ყავები ეგერნონის იყო ერთ-ერთი შემოთავაზება. აკურიზებ კაცრავალს. და უნდა გვიჩიოთ სწორად, მითუმეტეს წინას ახალწყობ, როგორ შევიქმნათ განწყობა წიგნით, არსებობს თუ რაღაც კონკრეტული ესეთი მიმართულება, რომ აი წინას ახალწყობ განწყობა შევიქმნით და თან იქნება სასწაულო წაკითხვა. მოგესალმებით პირველ რიგში და დამდე გახავწერ საშუალებას მიგულეთ. მოკლედ, რა შეეხება წიგნებს, რომლებიც აი ინტერნეტში რომ ნახოთ, უამრავი სია არსებობს, რაც, ხო, ჩევები რაღაც ისეთია, საკმაოდ აი როგორც ის ფუნდამენტური კვლევებია ჩატარებული, რა არის კარგი სახალხო საშობაო ინგლისურენოვნებისთვის ქრისტმას და ჩვენთვის სახალხო. და 30-ეული, 50-ეულები გაკეთებული, თუმცა აი როგორ არის ეს ადამიანებს მეპირადად დიდი ხანი ვამუშავებდი წიგნის მაღაზიას და ადამიანებს ყოველთვის ურჩევდი მათი განწყობის ტიპაჟის და განწყობის მიხედვით და ამაზე ვხარჯავდი ძალიან დიდ დროს, რომ ყავას რემონტულად გუძნობდით თუ როგორ? კი, ანუ ხო, პიროვნებას თუ ვიცნობ, უკვე კარგად ვიცნობ. ხო, აი ამაზე რაღაც რამდენიმე წუთიანი საუბრის შემდგომ შეგვიძლია მივხვდეთ. შეგვიძლია, გვიჩიოთ, ეს სახალხო წიგნი. ხო, რა თქმა უნდა, უბრალოდ მანამდე ვიტყვი, რაღაც უნივერსალური რა არის, ხო? აი ჩემ ოჯახს მაგალითად, ჩვენ კონდა წლების განმავლობაში ყოველ ახალ წელს დავსვებოდით და ყველანი კითხულობდით ჰარი პოტერის ტომეულებს სრულად, აი ეს ჩაბულბულება გქონდა, ეს არის უნივერსალური. ასეთს ამბობენ, რომ აი რაღაც გრძელ სერიალის წიგნები ზამთრის გრძელ ღამეებს განსაკუთრებით ჩემთვის ყველაზე იდეალურია. განსაკუთრებით ასკაბანის წვე არის ყველაზე მეტად საახალწლო განწყობა, სადაც იგრძნობა ფილმებში, ხოთაშორის მე ხა ეკრანიზაცია ყველამიც წიგნითება ყველას არ კონდეს და კიდე მაგრამ ეკრანიზაცია ყველამიც ის და აი პირადად ჩემსაც ეტყვი. მე რამდენიმე წელია ჰარი პოტერს კითხულობ იანვარში, უბრალოდ საახალწლო რაღაც თქვა მაქვს უფრო, აი ფენტეზი ასევე, იმიტომ რომ ფენტეზი ჟანრი არის ალბათ ყველაზე აი მეჯიკ რაც არის ზოგადად. უბრალოდ ტიპაჟს რატომ გააჩნია? აი მე მაგალითად ფენტეზის კითხულობ, ოღონდ ისეთ dark fantasy რაცა იმას კითხულობ, აი სისხლიანი, ისეთი შავი იუმორი. ხო, არა, mind fantasy, აი რაღაც არაჩვეულებრივია, არა ამქვეყნიურია, რაღაც აი გაშორებს რეალობას, რაღაც იდუმალ ჯადოსნურ სამყაროში გადაყავხარ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იქ სისხლი იყოს, ბრძოლა იყოს, მაგრამ მაგიაა და აი ეს მაგია, რაღაც ახალწელს ზევსთან, აი ამ დღეებს, ამ პერიოდს ზევს ესეთი მაგიური განწყობა და სადაც იპოვის საკუთარ თავს რაღაც აი კომფორტულად, სადაც იგრძნობ თავს, ისაა შენთვის ალბათ ჯადოსნური და აქედან გამომდინარე მე მაგასაც კითხულობ ჯოა ბერკრომბის სამტომეულს, რომელსაც პირველი კანონი ჰქვია და ზახალი 3000 გვერდია სრულად, მაგრამ აი დღე და ღამე მაქვს 6-7 ჯერ მაქვს და რედაქტირებულიც მაქვს თავის დროზე 6-7 ჯერ მაქვს წაკითხული, მაგრამ ყველა ჯერზე ვკითხულობ ისეთი განწყობით, რომ აი თითქოს ყველა სიტყვა მინდა რომ შევისრულო და ესეთი ადამიანები ბევრნი არიან. აი მაგალითად მარი ჩემ მეუღლე მუდმივად აი ამ წიგნს მაგალითად ურჩევდი ყველა წიგნს და ავტორს რევა ბინანიშვილის მოთხრობები. აი არ არსებობს ადამიანი, ვინც აი სასაწოს დაახალწლოს მოიწინოს და აი სიკეთით არ აიჩეს. რაღაც აი ძალიან კეთილშობილია. არიან ადამიანები, ვისაც აი პატარ-პატარ რაღაც მონაკვეთების საკითხი, აი ნოდარგუმბაძე მაგალითად იდეალურია ქართველებიდან, რომ აი რაღაც კარგი განწყობაზე დაგაყენოს და მაგრამ აი დიდი კატეგორია, აი უმრავლესობა ადამიანები მაინც ჩემი წრეს რასაც ჩემ წრეში რასაც გულისხმობ, მაინც ფენტეზის ანიჭებს პირადად ეს თემავაგერვოფის მეფორმე. აი იდეალურია, კი ბატონო, ძეთქმები. ფენტეზი და ახალი ფენტეზი. კი ბატონო.
მაგალოსის ზოგადად იდეალურია და გენიალურია. უბრალოდ ქართულად ყველაფერი არ გვაქვს. ქართულად არის მეფორმე. მეფორმე არის, კი, რამდენჯერმეა გამოცემული საკმაოდ ისე, მაგრამ ყველაფერი არ გვაქვს, ზოგადად ლავდელია. ბატონო, მნიშვნელოვანი. ბავშვების სამყაროს გამდიდრებისთვის ახალწლად რა შეიძლება რომ წაიკითხო? ხო, აუცილებლად რაც უნდა ჰქონდეთ წაკითხული. ხო, აი აუცილებლად წაკითხული. ხო, გაათნი ასაკს. არის კლასიკაც შეგვიძლია რომ ვიგულისხმოთ. კლასიკაც. კი, კი. ალბათ მაინც ანდერსენის ფაბრები არის ის, რაც ყველაზე ახლოსაა ბავშვებთან და ახალწელთან ერთად. აი, თოვლის დედოფალი არის, ალბათ რაღაც აი ყველაზე მეტად ჩვენთან განსაკუთრებით ჩვენს კლიმატურ ზონას, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ, არ გვაქვს ესეთი ზამთრები, როგორც აი დანიაში ქონდა ჰანს კრისტიან ანდერსენს. ან ზოგადად ჩრდილოეთში ახლა მე არ ვამბობ, რომ რაღაც რუსულად უნდა წაიკითხონ, უბრალოდ არის რუსული ზღაპრები, ჩრდილოურ ზოგადად ჩრდილოურის მოგ, იმიტომ რომ ის ზამთარი სხვანაირად იქნება. და ფინური ზღაპრები თუ არსებობს? მე ფინური ბავშვობაში ქართულად გამოიცემოდა, ფინურიც არსებობს, ნორვეგიულიც, იაპონურიც. სანტა კლაუსი ხო იქ ცხოვრობს და განსაკუთრებით საინტერესოა. ოი, ფანტაზორის მაგ მხრივ ახლა უფრო აი მე 2021-ში დაიწყეს, მე 20-ის ბოლოს ამ ერთში მარკეტინგულად შეკუ თვათორე ლაპლანდიაზე სხვები ყოველთვის უფრო მეტლაპარაკობდნენ ინტერნეტში. კი. ამასაც ის აქტუალურია ბავშვებში ძალიან კომიქსები. ხო. ან ძალიან მოსწონს. თან რატომ გეტყვით? ეს ფოტო წარმოშობის ძვალია. აი ჩემი ხიდე სამწი ამ კომიქსს ვიღებ. ესი ასრულებს და ხუაზე არ არის, იმიტომ რომ მარტივი წასაკითხია, თან ნახატებიც არის. კი, და როგორ არის? ის კომიქსებს ყიდულობთ ხოლმე? და ძალიან კარგსაც ჩვენი, იმიტომ რომ კომიქსი აღიარებულია როგორც ლიტერატურის ერთ-ერთი ჟანრი. უკვე აი სრულყოფილი ჟანრია. მიუხედავად იმისა, რომ კომიქსი შეიძლება ჰქონდეს სხვადასხვა თემატიკა, იყოს ფენტეზიც და ასე შემდეგ, კომიქსი არის თალკე ლიტერატურული მიმდინარეობა, ისეთი წონები, მანგაზე ხო საერთოდ საუბარია და იაპონიაში განსაკუთრებით გადაგიზდებიან ამას და კომიქსები საქართველოსი ძალიან კარგია, ეს კონკრეტული გამომცემლობა, რომელმაც დაიწყო გამოცემა და საკმაოდ კარგად თან გვაქვს ყველაფერი, აი ვენდეტადან დაწყებული ყველა დიდი კომიქსი გვაქვს ქართულ ენაზე და ტელევიზორთან და ეკრანს ფიქურებას ყოველთვის მაინც ჯობია პატრონი. რატომ რიგი ჯობია ირაკლი? მე მაგალითად მოგხსენი აქვს აი ილუსტრაციის და ტექსტის ერთდროული ახლა. მე არც მე მიყვარს. მე ყავდა ბოთო და გვანცა ბავშვობაში თუ გახსოვთ თქვენ ცოტა პატარები ხართ ყველანი ასეთი კომიქსი არსებობდა. შემდეგ ახლა ბოლო პერიოდში ქართულად თავიდან გამოსცეს ქართულმა გამომცემლობა, მაგრამ არსებობდა ესეთი კომიქსი. და საოცრება იყო მართლა. თან ეს პერსონაჟები გადადიოდნენ საქართველოს ისტორიაში, აი ცნობილი ბრძოლების სადაც იყო ცნობილი ამბები და იქაურ ამბებს მიყვებოდნენ მათი დანახულით. და ეს იყო ძალიან მაგარი, მაგრამ მე ხო ვეკითხულობ კომიქსს. ხო, დიდებისთვის ეს რთულია, არც არის საინტერესო. არც საინტერესოა. არა, ეს ხო ბავშვებს საინტერესოა, იმიტომ რომ ძალიან ფერადი, ძალიან აი ნახატების ისეთია, რომ უკვე მეც მაინტერესებს, რომ ჩავდი ფილმი. და ვიცით, აი ხო, ეს არის სერია, მაგრამ აი იქაც არის კომიქსები სერიული ვარიანტი. მე მივიღე. შენ შეიძლება და ასე ჩი დავამთავრე, რა დავამთავრე? პრიტამი. ერთად თავად როგორ არჩევთ წიგნებს? ჩვენ შეიძლება კურსზე ვეკითხებით ასწრებს და სხვის გამოცდილებას ვიზიარებ, თუმცა ხო შეიძლება არ ამახსოვს, აი თქვენ როგორ შემოგვანდოთ? ო, აი ეგ ძალიან აი ბავშვობიდან მოყოლებული ყოველთვის აი ადრე ძალიან კარგი წინასიტყვაობები იწერა იმნელ საბჭოთა დროს, ძალიან კარგი და სრულყოფილი წინასიტყვაობები შესავლები ეწერა ცხოვრება წიგნებს და ნუ მაშინ არ ეყო ეკონომია, არც ქაღალდზე, არც ახლა წიგნები რომ გამოიცემა, აი გამომცემელი ვარ და მართლა გეუბნები ფეხბურთს. ყველანი გვერდზე გვაქვს აი როგორ ისიც იქნება აი დამკაბადონებს იქნება ეს გვერდი შეამოკლო რომ აი ყველაფერი ფინანსებთანაა დაკავშირებული და 20-40 გვერდიან წინასიტყვაობებს ვერცეთ. აქედან გამომდინარე მე პირადად რაღაც ვფიქრობ რომ 40 გვერდიანი არ უნდა იყოს წინასწყობა, უნდა შევიქნას რაღაც დაახლოებით. ხო, გასაგებია, უბრალოდ როგორ აკადემიურად უძგებოდნენ ამ საქმეს, საკითხს, ხომ? რა შევდნენ ისეთ თავი დისერტაციები ეწერა შესავლებში, იმიტომ რომ ძალიან სრულყოფილად არ აღფოთ წიგნს, რომ ავტორს ეპოქას და ასე შემდეგ. კომუნიკაციაში ეს ძირი გემოვნებაზეა, კი. გემოვნებაზეა და მე პირადად როგორ ვარ შევწიგნებს, მე მუდმივად, ანუ
ჩემი პროფესიიდანაც გამომდინარე, მუდმივად პულსზე მიჭირავს ხელი, რა ხდება ზოგადად ამ სამყაროში. ჩემი მაგალითი არ გამოდგება, იმიტომ რომ რეკომენდაციები უნდა გასცეთ. ხო, რეკომენდაციებს გავცემ კი. მოკლედ, მე როგორც მკითხველი ადამიანი, მაინც მთელი სულით და გულით ყველას ურჩევ ფენტეზი ლიტერატურის კითხვას ამ საახალწყოდ. ეს არის ტოლკინი, ეს არის როულინგი, ნუ ტოლკინის მისთავაზ ეჭდების ძანებელი და ჰობიტი ძალიან საყვარელო ბავშვებსაც, იგი აი 7 წლის ასაკიდან ნებისმიერ შეუძლია კითხვა ჰობიტის. და ესეც ასაკიდან ასაკიდან. კი, 7-დან, კი. სანდერსონი არის ესეთი ფენტეზი, ამასაც 3 წიგნეული აქვს და ახლა 4000 ვერდამდე ადის ეს 3 წიგნი ერთად. მაგრამ აი ჩემ შემთხვევაში და ბევრის შემთხვევაში ასეა, რომ რაც უფრო დიდია, მით უფრო გიზიდავს, იმიტომ რომ აი შეიძლება საკუთარ თავსაც ამაში ხა ჩავიძირები მე და რამდენიმე დღე არ გამომაღვიძოთ, არ გამომაღვიძოთ, იმიტომ რომ აი თუმცა მკითხოსაც გააჩნია რა, ბევრს უყვარს უბრალოდ ტელევიზორთან ძმობა და იმ საახალწლო უკვე მობეზრებული ფილმების თავიდან ყურება, მაგრამ ყველაფერს რაღაც ტრადიციები არსებობს და მე ჩემ ტრადიცია მიყვარს, იმიტომ რომ აი უკეთესი არ ვიცი თან რა. ქართული ლიტერატურის საახალწლო ლიტერატურის ჩანაცვლება არ გიწია თუ არ არის საკმარის? აი თქვი, ინანიშვილს კითხვი რა. თანამედროვე სკოლის ხო? მე პირადად ანუ ახლა რაღაც რეკლამაებს ვერ გავაკეთებ ისე თქვილად ჰაერზე და მე ვერ ჩავანაცვლე, ხო? ძალიან კარგი წიგნები რა თქმა უნდა იწერება, მაგრამ აი ისეთი ვერაფერი ვნახე, რაზეც მოუწყდებოდი და საკუთარ დროს ყველა ძალიან ვფრთხილდებით თანამედროვე სამყაროში და აი ეს ახალი წლების დღეები გვაქვს, რაღაც ტელეფონის გამორთვა როდესაც შეგიძლია და მოწყდე ყველაფერს და აი ეს ძალიან ძვირფასია ეს დრო და რაღაც ძალიან კარგი სიტყვა გინდება ადამიანს ალბათ და ამიტომ იმდენად კარგი თანამედროვე საახალწლო თან ყველა კრიტერიუმს როგორ მოგოფირდეს მე პირადად ამ თუ ის რამეც შეამოვნებით მე მოხდება რომ გაგვიკეთოთ ხო აი ქართული ლიტერატურის სფეროში საინტერესოა თანამედროვე ბესტსელერი, საუკეთესო მწერალი, რა პროცესები იყო? როგორ არის ეს წინა ორმა წელმა, პანდემიურმა წლებმა ძალიან დაამოხრუჭა ზოგადად სფერო და სტაგნაციური პერიოდი იყო, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ რეალურად მკითხველი მაინც თუ არ მიდის მაღაზიაში და ხელში არ იღებს წიგნს და არ უყურებს, მოკლედ არ შეიგრძნობს, ისე ყიდვა უწევს. იმის მიუხედავად რომ ძალიან ბევრი იყო საკმაოდაც ონლაინ გაყიდვები. ისაც ჰქონდათ უსაფრთხო. კი, კი, მე პირადად მუშაობდი თან დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ ესეც რაღაც თუ გიყვარს წიგნი, ესეც ძალიან პროცესის შემადგენელი ნაწილია, კი, რაც ადამიანებთან ასე კომუნიკაციას ამყარებს. შემდგომ ახლა 2022 წელს მეტნაკლებად გამოსწორდა სიტუაცია და საკმაოდ ბევრი კარგი წიგნიც გამოიცა ქართულ ენაზე. თარგმანებს გულისხმობ ძირითადად, თუმცა ქართველი ავტორებიც რა თქმა უნდა ჩერდებიან, აი გამორჩეული წიგნები სიმართლე გითხრათ არ მომიმზადებია ახლა. თქვენ გერმანიაში მაგალითად გამოფენაზე იყო წელს ხო ფრანკფურტის ბაზრობა? კი, კი, ყოველწლიურად იმართება რა თქმა უნდა და სიამაყეს რა წაიღეთ, აი თამამად რა წაიღეთ? ჩვენ ძირითადად წელს წარმოდგენილები ვიყავით დიზაინით ფრანკფურტის ბაზრობაზე, იმიტომ რომ საქართველოს ყავს ძალიან კარგი, აი უნიკალური წიგნის დიზაინერები. სხვათაშორის 6-7 წლის წინ, როდესაც ამაზე ძალიან დიდი ყურადღების გამახვილება დაიწყო საქართველოსი წიგნის დიზაინზე, და წავიდეთ, მარტო ჩვენ კი არა, ყველა გამოსავალი წაიღო ფრანკფურტში, იქ ძალიან, არ ვიცი, გადაირივნენ ამ წიგნის ვიზუალებზე და საკმაოდ ბევრი წიგნი, რომლებიც ქართულიდან ითარგმნა უცხო ენაზე, ქართული ვიზუალით გამოიცა და ჩვენი გამოსახულების წიგნები ქართული ვიზუალი აქვს. აი, ბევრჯერ ამ ვიზუალით გამო მიყიდია, ისე მომწონებია. რა შევაფასოთ წიგნი ყდით? კი. მე ჩემსაც ვიტყვი, რომ ეს გამომცემლობის იდეა წამოვიდა და გამომცემლობა დავაფუძნეთ. მე მქონდა, აი არაფერი წინა გასულა არ მქონია, უბრალოდ მარის უთხარი, რომ აი ამ კონკრეტულ წიგნებზე იყო, იქ ფილიპ დიკის წიგნი იყო, იყო ყვავილები ელჯერნონისთვის, რომელიც ახსენეთ, პლანეტი დეპატისტო და კიდე ერთი, არა, ეს არის. არა, ესენ მე რაზეც ამ ოთხი წიგნი და
და ეკატეგორიზე. ეკატეგორიზე და ეკატეგორიაში. აი ეს ისტორიები არიან, რომლებიც არამხოლოდ ძალიან კარგ ლიტერატურას წერენ, არამედ ძალიან სენსიტიურები არიან თანამედროვე გარემოსთან, ჩვენს რეალობასთან, აი თუნდაც ფემინიზმთან დაკავშირებით, თუნდაც უფლებებთან. აი არის ერთი რომ წერდე მხოლოდ იმიტომ რომ რაღაც ტენდენციები გაითვალისწინო, არის მეორე ერთი რომ წერდე უბრალოდ კარიერა პროსტა ან ერთმანეთთან რომ აერთებს ამ ყველაფერს, ეს არის უკვე ჟენიალური. აი რა ქვია, აუ უნდა გითხოს თბილისში ხშირად დაწყობა ხოლმე წინათ ახალგაზრდა ტიპისები და თუ იგეგმება ბათუმში მსგავსი ტიპები არ იგეგმება, თუმცა ბათუმის ხელმძღვანელობასთან ჰქონია ამაზე საუბარი და მასთან მოდის ძალიან დადებითი იმპულსები ამ კუთხით რომ ბათუმს ეს ყოველწლიური ლიტერატურული ფესტივალი და აქედანაც მიმართა კიდე საინტერესო რომ ნოს ფეზენს აირჩევთ ამ სექტემბერი იქნება იდეალური, იმიტომ რომ ყველაფერი ესადა, ხო და მათგან რადგან წამოვიდა თავისუფლებას ვაძლევ რომ კიდევ ერთხელ შევახსენო რომ ეს იქნება ძალიან ძალიან დიდი ამბავი, უკვე საკმაოდ დიდი ქალაქისთვის, აღარა პატარა ქალაქი ბათუმი. ახალ წელს ნამდვილად იქნება ახალი იდეები და წარმოწება წარმატებებს. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო თემის გაშლისთვის. იმედია მეტნაკლებად რაღაც ჩვენებიც და არმაწები. ეს ნერი კოლეგა ირაკლი ბაკურიძე იყო ჩვენთან ერთად. ხოცინი არ არის მნიშვნელოვანი და მეთანხმებით საახალწლო განწყობის შესაქმნელად მუსიკა და კინო ძალიან დიდ როლს ასრულებს. აი ჩვენთვის მაგალითად ახალი წელი არ გავა ისე რომ მარტო სახში ფილმს ყველა სერიას არ ვუყურო, თუ რომელიმე მონაკვეთი გამოვტოვე უნდა განავახვიო. ხო, კაი, კაი, ძალიან შეიძლება. გაიზარდა. მაგრამ ის არის ეგო წლების წინ რო სადღაც დაჯუბებაზე ვნახე, თქვი რომ ეს მე ის პატარა ქევინი მიყვარს, რომელიც იქ რაღაცაც განსაკუთრებულად ასრულებს თავის როლს გამეთახვებით და ბოლო აღმოჩენა, რაც გავაკეთე, რაზეც არ ვიყავი ამ ფილმთან დაკავშირებით დაკვირვებული, იყო ის, რომ აი ტრამპი რო პრეზიდენტად აირჩიეს, ეს იქ წუთების სასტუმროში თურმე შესასვლელში ხვდება ქევინს და ეს ყოფილი ტრამპის სურვილი, რომ ამ ფილმის ერთ-ერთ ეპიზოდში გამოჩენილიყო, იმიტომ რომ იმ სასტუმროში ეს უბრალოდ გადაღებული, რომელიც მისი მას ეკუთვნის. მუსიკას რაც შეეხება, ბევრი პოპ მუსიკის მუსიკოსთა არსებობს ზოგადად თანამედროვე სამყაროში, აი Let It Snow, მაგალითად, All I Want For Christmas Is You. Ну, как бы вот это ფიქრობდი რამდენიმე დღის წინ, რომ აი რა მოხდება, მთელი წელი იყოს ახალი წელი და ეს განწყობა, იმიტომ რომ ადამიანების რაღაც განსაკუთრებით საყვარლები არიან ამ პერიოდში დაფიქრებულები და ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, ცოტა აი საკუთარ თავში არიან ამ დროს ადამიანები უფრო მეტად, ვიდრე სხვა პერიოდში, ხო ზაფხულში მოგეხსენებათ ბათუმში სულ სხვა გარემოა. მოდით მოვიწვიოთ ახლა ჩვენ წლის წარმატებული მუსიკოსი, რომელიც ჯერ არ ვიცით რა შეგვისრულებს ჩვენთვის და მაყურებლისთვის დარჩაპეს სიურპრიზებს ჯერჯერობით. თათია კოპალაძე, ჩვენ უკვე გაგაცანით თათია ის ყაზახური ვოისის გამარჯვებული გახდა და ბათუმშიც გადაწყვიტეს, რომ თათიასთვის მიენიჭებინათ წლის წარმატებული მუსიკოსის წოდება. თათია, როგორც მიაჯამებთ? საერთაშორისო აღიარება უკვე ჰქონდა, ახლა გადმოგვიცა ბათუმში ეს მნიშვნელოვანი ჯილდო. აი რას ნიშნავს ჩვენთვის? ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ყველა მუსიკოსისთვის, ვინც ბათუმში საქართველოს შეერთებულ ხალხთა ძალიან პატარა ქვეყანაში, მაგრამ ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანია და ეს ჯილდოები და ეს რაღაც ქვედებები ჩვენთვის დასაკეთოთ სტიმულია, იმიტომ რომ ხედავს ჩვენ ქვეყანას, რომ რაღაცას ვაკეთებთ ჩვენს ღირებულს და გვაფასებენ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი რამდენად ძირფასია თქვენთვის ეს ჯილდო, რომ თქვენსავე ქალაქში განიჭებენ აი ამ ტიტულს? ძალიან ძირფასია. მარტო ჩავს და ვინც მიიღო მსგავს ტიტულები ან ნომინაციები, ყო ყველაზე ძალიან ძირფასია დაწინებული ვარ. უბრალოდ ეს იმ ხელას იმას მაძლევს, ეხლა უფრო მეტი გავაკეთო და რაღაცა უფრო მეტი წვეროები დავიწყო, აი ვერაკისკვეთ. ჩემთვის აგვიქოლეგებ მას როგორ გაგვრესავს ეხლა ჯერჯერობით ვერ, იმიტომ რომ არ მაქვს უფლება, თუმცა ძალიან დიდი სიურპრიზი ელოდება ჩემ ქართველებს,
კაზახეთშიც და არა ქართულ ეს თქვა თეო პროექტებში მონაწილეობაც იყო ამის დამსახურება, თუმცა დღეს უკვე იმ სიახლეს შემოგვერთით, რომ ხო უკვე საქართველოში თქვენი ეს თქვა მუშაობის აღიარებას. ანუ აი მაგით შესაბამისად მოკლედ დღეს აი ეს შეგრძნება აღარ მოქვს, იმიტომ რომ ვიქცერი რომ ჩემ ქვეყანა ხედავს იმას ხევაკეთა და სტუდიოს გაჭადო ქულა ხო რა და დაკნობული ვარ რომ მომავალი წელი კიდევ უფრო მეტად წარმატებული იქნება თქვენთვის, ვინაიდან უკვე სტილის ბოლო დასკვნით გადაცემაში არა ინა გადაცემებში ხაც უნდა ხო რა ჯერ კიდევ წინ გვაქვს ერთი კვირა 10 დღე და ჯერ თქვენი საყვარელი სახალხო სიმღერა რომელია? სახალხო სიმღერა საყვარელი თავი რომელი გახსენდება თუ ხარ? ეს საერთოდ ალბათ ყველას რაც უყვარს ეს არის კოკო ეს მართლა მაინტერესებს, გამდინარე დიზიარებს რომ მერაია ქერი შეიძლება იყოს ახალი წლის დედოფალი და მისი ჩემთვის ჯუდი გარლანდია სიმღერა რომელიც ყველა დროის საუკეთესო სიმღერა დიდი შემოსავლებია მომდროულად წლის განმავლობაში რამდენიმე მილიონი აქვს შემოსავალი წლების და მიუხედავად ამიტომ საოცარი ემოცია მოდის მისტერ კატია რა შეგვისწულებთ ეს ახლა შეგისურვებთ ძალიან საყვარელ სიმღერას You will never know. და დიდი სიყვარულით და მიმდინებს კიდევ ერთ წარმატებებით გესტუმრე. არ იმაო. ჩვენი სტუდია ჯანდაცვებს აქვს. შემდეგი წარმატებას ჯანდაცვებს გქონა. კეთილი. მოყვა. But I won't ever show. No, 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 no.
Thank you.